6 საფესტივალო დღე და 3 საკონცერტო სივრცე სპეციალურად შავი ზღვის რიგით მეექვსე ჯაზფესტივალისთვის მეხუთე დღეა ბათუმში ქართველი და უცხოელი შემსრულებლები მრავალფეროვან საღამოებს მართავენ. მსოფლიოს საუკეთესო მუსიკოსების იმპროვიზებული კონცერტები ფესტივალს არცამ სეზონზე აკლია. ვის უსმენენ დღეს ამას ტიტა წერეთლისთან შევიწყობთ. ახლა პირდაპირ ეთერში გვერდობა ტიტა საღამომშვიდობის დისმენთ. ამჟამად ბათუმის კორტეზე დეკა გოჩიაშვილის კონცერტი მიმდინარეობს. ზღვის მუსიკალური სასწავლებლის წარმატებული ქართველი მოსწავლე ვარშავის ექსპერტთან ერთად წარდგა ჩვენ წინაშე. მე ახლა ოპერატორ ქოლგათში გვაჩვენებს დეკას კონცერტი. ესეთ მოწონებას იმსახურებს ბექა გოჩიაშვილი და მისი სექსტეტი, რაც ეხება პირველ კონცერტს, დღევანდელი საღამოს პირველ კონცერტის ვირტუოზმა პიანისტმა ჯოი კალდერაცომ და მისმა ტრიომ შემოგთავაზ. პირველად არის საქართველოში და ეს არის დიდი საჩუქარი ისე პრომოუშენისგან, იმიტომ რომ არის უდიდესი მუსიკოსი პიანისტი, დღეს ტრიოში მოვიცმენთ მას. ეს პროგრამაში ორი ნამდვილად ვირტუოზული კონცერტი გვაქვს. პირველი ახლა მიმდინარეობს, სცენაზეა ჯოი კალდერაცოს ტრიო. ჯოი კალდერაცო ძალიან ცნობილი სახელი არის თანამედროვე ჯაზურ სამყაროში. ხოლო მეორე კონცერტი არის ბექა გოჩიაშვილის ბენდი, რომელიც ნამდვილად ვარსკვლავური შემადგენლობით არის წარმოდგენილი. წარმოიდგინეთ, ბექას ბენჩი თავი მოიყარეს ლენი უაიტმა, ვიქტორ ბეილიმ, ჯალილ შოუ.